მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში მე თქვენ გაგიზიარებთ top 6 აპლიკაციას, რომელიც მე ჩაწერილი მაქვს ჩემს მობილურ მოწყობილობაში და ვიყენებ უკვე საკმაოდ დიდი ხანია ფოტოების რედაქტირებისათვის. Რა თქმა უნდა, თითოეული მათგანი როგორც ერთმანეთს წააგავს შესაძლებლობებით, აგრეთვე განსხვავდებიან ისინი და რაღაც მხრივ ამითაც არიან უნიკალურები. Ikidan გამომდინარე, რომ 21 საუკუნეში სწრაფად განვითარდა მობილური მოწყობილობების კამერები და მათი ტექნოლოგია, შესაბამისად გაჩნდა მოთხოვნაც იმის შესახებ, რომ უფრო დახვეწილიყო, განვითარებულიყო და მეტი შესაძლებლობები ქონოდა იმ ფოტორედაქტორ პროგრამებს, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ. Ნებისმიერ მარკეტში, როგორც Play Store-ში, აგრეთვე App Store-ში არის უამრავი პროგრამა, რომელიც საშუალებას გვაძლევს დავარედაქტიროთ ფოტოები და ყველა თითოეული მათგანი, როგორც წააგავს ერთმანეთს, აგრეთვე განსხვავდება ერთმანეთისგან. Მე კი გადავწყვიტე ის საუკეთესო აპლიკაციები, რომელსაც უშუალოდ მივიყენებდი, გამეზიარებინა თქვენთვის და ვიდეოში მეჩვენებინა, თუ რა შესაძლებლობები აქვს მათ. Რა თქმა უნდა, არ იქნება დეტალური განხილვა და აგრეთვე რედაქტირება, იქიდან გამომდინარე, რომ მათი შესაძლებლობები საკმაოდ დიდია და ამას საკმაოდ დიდ დრო დაჭირდება. Თუ იქნება მოთხოვნა თქვენი მხრიდან ამ ყველაფრის შესახებ, აუცილებლად გადავიდეთ ამ პროგრამების დეტალურ განხილვასაც და ფოტორედაქტირების ვიდეოსაც. ახლა კი გადავიმართოთ ტელეფონში და უშუალოდ განვიხილოთ ეს პროგრამები და პარალელურად დავარედაქტიროთ ფოტოები თქვენთან ერთად.
Fotoredactirevis dreondeli video amit dasrulda. Ეს იყო top 6 აპლიკაცია, რომელიც მე გაგიზიარეთ და ჩემი აზრით ერთ-ერთ საუკეთესო აპლიკაციები გახლავთ იმისათვის, რომ დაამუშავოთ ფოტო და მიიღოთ ის შედეგი, რისი მიღწევათ გსურთ, ან როგორც წარმოგედგინოთ ეს ფოტო წარმოსახვაში, გადაღების პროცესში ან გადაღების შემდეგ. Თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ ვიდეო და წერეთ კომენტარში, თუ რა სახის ვიდეო გაკვეთილებს ისურვებით და რა თქმა უნდა მსგავსი ტიპის ვიდეოებს. მომავალ შეხვედრაში.